ადამიანს, რომელსაც ახლა გაგაცნობთ საქართველოში იოგის მიმდევრები კარგად იცნობენ, ის წლებია იოგით არის დაკავებული და სხვებსაც ასწავლის, თუ მის ვარჯიშს ერთხელ მაინც ხართ მოხვედრილი, გაგრძელება აუცილებლად მოგინდებათ. როგორია ზურიუსის იოგა და რა რჩევებს მისცემს ის იოგით დაინტერესებულ ადამიანებს, უკვე ანა გზირიშვილი მოგვიყვება სიუჟეტიდან. საერთოდ ხდება შემთხვევით. შეიძლება ითქვას, რომ შემთხვევით მოხდი იოგაზე. კლასელმა მითხრა წინადგით, რომ იოგაზე ვაპირებ მისვლას და ერთად ვიაროთო და ვიაროთ მეთქი, იმიტომ რომ არაფერზე არ დავდიოდი და მეთქი გავერთობი. პირველივე გაკვეთილზე მქონდა ის მომენტი, რომ რაღაცნაირად ესე ვიგრძენი, რომ იოგა არის ის რაღაც ძალიან განსხვავებული, გამორჩეული ყველაფერი იმისგან, რაც მანამდე მიცდია. და ეს პირველი შთაბეჭდილება იყო ის, რამაც მე არ ვამბობ, რომ ეს კარგია, მაგრამ ფანატიურად შემაყარა იოგა. იოგის სწავლება უკვე დაიწყე საკმაოდ გვიან და მას მე ესე ვასწავლე. ახლა დავიწყოთ თან ვარჯიში და რჩევა, რომელსაც იმ ადამიანებს მისცემდი, ვინც ახლა ჩვენ გვიყურებს, არასდროს უვარჯიშია და უნდა რომ დაიწყოს. როცა ამბობენ, რომ იოგა არის ყველასათვის, არ არის არც ერთი სიტყვა გადაჭარბებული. მართლა მარტო საწოლად რო იყოს ვინმე ჩავარდნი და მარტო თვალების ხამხამი შეეძლოს, ხო იქიდანაც კი შეიძლება იოგის დაწყება. საუბარი აღარ არის რაღაც ტრამვებზე. თუმცა ვისაც არ ქონია შეხება იოგასთან, თუნდაც აბსოლუტურად ჯანმრთელი ადამიანი იყოს, მაინც ურჩევდი რამდენიმე თვე, აი ესე ვთქვათ, 1-2 თვე მაინც რომ იაროს მასშტაბებელთან, იმიტომ რომ იქ აკრიფავს ისეთ პრინციპებს, მიდგომას, დამოკიდებულებას, ეს სლენგურად ვთქვათ, მუღამებს, რომელიც მერე დაეხმარება პრაქტიკის სწორად წარმართვაში. იოგა შეუძლია ყველას და ყველგან. მაგალითად, არ გვინდა რომ აი აქ გადავდოთ ხელფეხი, ხო, და დავრჩეთ ხალიჩაზე. არის ეგეთი ვარჯიშები, რომელიც გვაძლევს ამის საშუალებას, რომ აი შემოვისაზღვროთ ამით. რაღაცები რო არა გვაცოცხნენ. ჩემნაირების ის ვინ სტრესში ვარჯიშობს. აი ხა თან გზა და გზა გეტყვი იმ პრინციპებს, რომელიც დევს თითოეულ პოზაში, ყველა პოზაში. დავიწყოთ და თან კითხვებს დაგისვამ ხოლმე. კი ბატონო. იცი რა მაინტერესებს, ძალიან ბევრი ადამიანი მოსულა სავარჯიშოდ, ხო რა თქმა უნდა, და აი თუ აქვთ ხოლმე რაღაც უცნაური მოთხოვნები, რაზეც შეიძლება გაგეცინოს, აი ადამიანი პირველად მოვიდა და გეუბნება, რომ მაგალითად აი თავზე მინდა რომ დავდგე დღესვე, ან ესეთი მოთხოვნებიც თუ მოდიან ხოლმე. ყველაზე უცნაური იყო, დამაზუსტებელი კითხვები არ დამისვია, მაგრამ ყველაზე უცნაური იყო ორთვეში მაგ ქორწილი და შპაკაცი უნდა შავჯდე. ორთვეში ხო? ორთვეში მაგ ქორწილი და შპაკაცი. ხო, მაგრამ ქორწილში რატო? აი ეგ აღარ მეკითხავს. ესე იგი, თუ გვინდა რომ იყოთ ჯანმრთელები და ჩვენი ენერგია იყოს დაბალანსებული, უნდა დავკავდეთ იოგით, ხო? მარტივად რომ ვთქვა, ნებისმიერ ასაკში. ნებისმიერ არა, ნებისმიერ ასაკში ვერ ვიტყოდე, იმიტომ რომ მაგათაც ბავშვებს არაფერში არ ჭირდებათ იოგა. ესე ზოგადად რო ვთქვათ, როდის უფრო აზრიანია. მაშ გარდატეხის ასაკში, ანუ ეს არის მდგომარეობა, როდესაც ადამიანი იწყებს უკვე თვითგამორკვევას. ზურაწე განახსენე კურიოზული შემთხვევა შპაგაზე და იცი რა მაინტერესებს, ჩემი მთელი ცხოვრების ოცნება არის, რომ შპაგაში ჩავჯდე. და აი რაღაცა ვარჯიშები თუ რო გითხრა ახლა გვაჩვენო, რაც დაგვეხმარება მაგალითად, დამეხმარება მე ამ შემთხვევაში ბიზნეს მიღწევაში და დაახლოებით რა პერიოდი არის და საერთოდ შესაძლებელია თუ არა ჩემს ასაკში ამის გაკეთება. ვინცაც მაინც უნდა რომ შპაკაცში ჩაჯდეს,
რატომღაც აქვს ესეთი ოცნება ბავშვობიდან არსებობს ძალიან მარტივი ვარჯიშები. ვარჯიშები არის მარტივი, მაგრამ ერთადერთი სირთულე აქ არის ეს მოთმინება. ადამიანი რომ ნახო, ვეტყვირო, აი შე მაგალითად თუ დღეში ამდენჯერ გააკეთე, სამ თვეში უეჭველი. მართლა? სამ თვეში უეჭველი. სამ თვეში თუ მე შპაგაში ჩავჯექი, რა ვიცი. პირდაპირ ეთერში მივალ და გამოვაცხადოთ ჩელენჯი. კარგი. მე შენ გასწავლი რაღაც რაღაც ვარჯიშებს, თუ ყოველდღე გააკეთებ, სამ თვეში უეჭველი ჩავჯდები, კი ბატონო. ხო, თუ ვერ ჩავჯექი, მე ჩავჯდები. შევთანხმდი. და მედიტაციაზეც გითხარი. ფიზიკური ჯანმრთელობა, ასე ვთქვათ, ხათხა იოგის საქმეა, ენერგეტიკული ამბები, ეს არის პრანაიამა და ფსიქიკა, ეს არის მედიტაციური ტექნიკები. მედიტაციური ტექნიკები არის მრავალნაირი. არის კონცენტრაციის ვარჯიშები, არის ვიზუალიზაცია და არის რელაქსაციური ტექნიკები. და ყველა მათგანს აქვს თავისი ბენეფიტი და თავისი ეფექტი. მაღალი დონის მედიტაციური ტექნიკის ინსტრუქცია გამოითქმის ასე: დარჩი ბუნებრივ მდგომარეობაში და სხვადასხვა ეტაპზე ადამიანს ეს სხვადასხვანაირად ესმის.